მკვლელი ყავს მაგას პარტიაში. აი ამის მკვლელი, სერიული მკვლელი ყავს პარტიაში მაგას. იმიტომ რომ ქობალიასაც ისე ბევრი ფული აქვს, ნაძავში, როგორი ნაძავში ნოღაიდელს აქვს ფული და მძარცველები ერთად შეიკრენ. ერთად შეიკრენ მძარცველები და რატო არა, ხალხის ეშინია თორე. მე რომ მართალი ვარ, მე არავის მიღების არ მეშინია. ნებისმიერ როცა გნებავთ მაშინ მოდით ჩემთან. მე კრიმინალური არაფერი არ მაქვს გაკეთებული. ერთადერთი დაობას ვერ დაუწყებდი და ორი კაცი, ორი საკუთრი. ამათ ეშინიათ ხალხის ხო? ესეთი აღნაგობის და ჩამიდგნენ კარებში და შიგნით არ მიშვებდნენ ცოცხალი თავით. ეხლა მე ქალი ვარ. საწინააღმდეგო არ ვერანაირად, ერთი წუთით, ვერანაირად მე ჭიდაობას ვერ დავუწყებდი. როგორც ჩანს შესაძლებელი პროვოკაციას მოეწყო ჩემთვის. ვაჩვენე მოწმობა, უთხარ რომ მე ვარ ჟურნალისტი, მითხრეს რომ ეს არ აქ ჩვენ მხოლოდ მოწმობე ჟურნალისტები გვყავს, ძალიან ძალიან საინტერესო და ძალიან სასაცილოც ამავე დროს. ძალიან უფუქური და ესეთი არგუმენტი გახლავთ, რომ ჟურნალისტს არ მიშვებენ ნოღაიდელი ოზურგეთის საზოგადოებასთან შეხვედრას რომ აწყობს, მე საზოგადოებრივი მოღვაწე ჟურნალისტს არ მიშვებენ.